ბატონთინა გუშინაც წერდა ირაკლი რუხაძის ამ განცხადებებზე და იმ ფაქტზე, რომ იმედმა ჯერ დაგვიანებით დადო რამდენიმე ქარდი, შემდეგ თავარ გამოშვებაში საერთოდ არ აჩვენა. ანუ ეს ამბავიც თავად რას აჩვენებდა? ანუ ვის ელაპარაკებოდა ირაკლი რუხაძე თუ არა იმედის მაყურებელს? მე დავჩაშთავეშტილება რომ ირაკლი რუხაძე გახადეს იძულებული ეს ინტერვიუ ჩაეწერა გამომდინარე იქიდან რომ საზოგადოებამ მადლობა გიორგი ისაკაძეს გიორგისგან გაიგო შინაარსი ამ შეხვედრის რუხაძის განცხადებები ამ შეხვედრაზე რა თქმა უნდა ეს ძალიან საინტერესოა იმიტომ რომ ჩვენ ვსაუბრობთ ადამიანზე რომელმაც პრაქტიკულად მარგარიტა სიმონიანის ფუნქციები შეინაცვლა ამ ხელისუფლების პირობებში ვინც არის მარგარიტა სიმონიანი ერთ-ერთი მთავარი პროპაგანდისტია კრემლის ხელისუფლების რაშა Today-ში პრაქტიკულად იგივე ფუნქციას ასრულებს რასაც ირაკლი რუხაძე და ამიტომ არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ამასობაში ის ამერიკის მოქალაქეა ვიცით ყველამ კარგად მას აქვს ივანიშვილისგან დამოუკიდებელი ქონება ქონდა ყოველ შემთხვევაში ივანიშვილისგან დამოუკიდებელი ქონება დღეს არ ვიცი ეს როგორ არის და ბუნებრივია რომ იმ ფონზე როდესაც მრავლდება სანქციებულთა რაოდენობა მას გაუჩნდა განცდა რომ ესეთი რაღაცა დამცავი სპეციფიური მექანიზმები აღარ აქვს და შეიძლება მასაც ისიც საფრთხის ქვეშ იყოს აქვე არ უნდა დაგვაუწყდეს რომ დიდი ბრიტანეთის პარლამენტში სპეციალური გამოსვლა მიეძღვნა მას და მისი კომპანიების საქმიანობის გამოძიების მოთხოვნას ამიტომ ყველაფერი ეს გასაგებია ერთიანი კონტექსტია შესაბამისად განსაკუთრებით საინტერესო იყო ის რაც გიორგი ისაკაძესგან ჩვენ გავიგეთ მან ეს დაადასტურა გუშინდელ ინტერვიუში ყველაფერი რაც თქვა ისაკაძემ ხა პაპუაშვილმა რაც არ ნაილაპარაკოს რაღაც მნიშვნელობა აქვს იმის მერე რაც რუხაძემ თავად დაადასტურა ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მას დაავალეს მისგან მოითხოვეს აი რაღაცა ყვირილიც კი შეგვიძლია წარმოვიდგინო ივანიშვილის მის მიმართ როგორ ითხოვდა ამ ინტერვიუს ჩაწერა სადაც ის განმარტავდა და მისცემდა იმის საფუძველს რაც მერე იმედმა გააკეთა ანუ ეს არ არის კობახიძის განთავების ვაცად ქცევის წინაპირობა ფიქრობთ იმიტომ რომ ეს ვერსიაც გაჩნდა თუ ამ სცენარს განვიხილავთ რომ ეს კრიტიკა იყო არა მე არ მაქვს მოლოდინი რომ კობახიძეს განტევების ვაცობაზე ეხლა ვინმე ფიქრობდეს რამეს მე ვფიქრობ ის ივანიშვილის ფავორიტია ჯერჯერობით ისევ დარჩება ასეთად ამიტომ არავინ ის არსად გაშვებას არ აპირებს კობახიძე გაუშვებად იმ დღეს რა დღესაც ქართული ოცნება გაუშვებს ქართული ხალხი მთლიანად სახლში ჩემი აზრით შეიძლება ვწდები მაგრამ ასე მგონია ყოველ შემთხვევაში ამ წუთის მდგომარეობით ფიქრობ რომ ეს ასეა მე მაინც მგონია რომ რუხაძემ დასვა კითხვები რომელმაც ის შეაწუხა არა იმიტომ რომ რაღაცა ხალხის მხარეს გათმოვიდა საზოგადოების პროტესტმა შეაწუხა არამედ იმიტომ რომ თავისი საკუთარი პერსონალური უსაფრთხოების საფრთხე იგრძნო ჩვენ ვიცით რომ ამ საუბრის დროს ეს არ დაუდასტურებია რუხაძეს იმეთან ინტერვიუში თუმცა აქვე აუცილებლად უნდა ვთქვათ რომ იმ 6 საათზე გასული ინტერვიუც იყო დამონტაჟებული აი კაცი რომელსაც გონია რომ იმედის პატრონია ხომ და დირექტორია და უფროსია და მისია ეს იმედი და ასეთად წარმოუჩენს საზოგადოებას იმასაც კი ვერ ახერხებს რომ საკუთარ ტელევიზიაზე მისი ინტერვიუ მონტაჟის გარეშე და დაჭრის გარეშე გაუშვან თქვენ ფიქრობთ და ასე არ გამოვიდა თუ მან ილაპარაკა ის რაც საინფორმაციო პოლიტიკა მის ხელში სულაც არ არის და მაგალითად დინარაძის საინფორმაციო პოლიტიკა ხო სავარაუდოდ მის ხელში არ არის ამის თუმცა ეს არ ნიშნავს რომ ის რამე განსხვავებული პოლიტიკის მომხრეა უბრალოდ ვიღაც სხვა ხალხი აკონტროლებენ ამას ალბათ როგორც თავის დროზე იყო იმედში განამიშა სააკაშვილის წინააღმდეგ რამე ხდებოდა მაგრამ საინფორმაციო პოლიტიკას იგი გიგულავა აკონტროლებდა იმიტომ რომ ფუნქცია უგულავას ჰქონდა ჩაბარებული ასეთი ამიტომ ეს გასაგებია მაგრამ თავისთავად მან ილაპარაკა ის რაც ილაპარაკა იმეთან ინტერვიუში ხო ანუ მისცა ინტერვიუ ილაპარაკა და მე ფაქტია რომ ეს ინტერვიუ დაუჭრეს ეს არის აბსოლუტურად დადასტურებული ფაქტი რაც შემიძლია თავიდან ბოლომდე გაუშვათ ეს ინტერვიუ თქვენ ჩემზე უკეთესად გესმით ეს საქმე თუმცა მეც იმიტომ რომ რესპონდენტი ვარ წერია წავყვანდა და ანონსა და არის მონოლოგი რომელიც არის ჩანაწერი ხო, არა, მარტო ჩანაწერი არ არის საქმე, იქ მინიმუმ 2 ადგილია, რომლის იდენტიფიცირებაც მე გავაკეთე, სადაც გაჭრა.
ანუ შემიხედავს ნამდვილად, თუმცა კი ფლეშები გაჭრილია, ხო, ამოჭრილია რამდენი. ხო, ნათლად იგრძნობა, რომ ამოჭრილია და მე ვარაუდობ, რომ ამოჭრილია ზუსტად ის ნაწილები, რაც გამორჩენილია გიორგი ისაკაძის ნათქვამიდან და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკუთრად დავიწყეს ლაპარაკი, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის ამ ამბავში იყო ის, როდესაც ითქვა მისგან, მის მიერ, რომ ის რაც ჩვენ ისაც ვიცით, იმიტომ რომ ხოძე ხო არ არის ერთ-ერთი ვისაც ამას ელაპარაკებოდა ივანიშვილი, რომ ივანიშვილი დაიცავდა მათ სანქციებისგან. და მან დასვა კითხვა, რომ აი ესეთი პირობა ქონდა ბიზნესს მიღებული და ეხლა როგორ იქნება საქმე. ამიტომ ეს არის მთავარი მიზეზი ამ ინტერვიუსი, ამ შფოთის, რომელიც ჩვენ ამ მისი მთავრობის ხდომაზე თუ რაც არის პრემიერთან საუბრიდან შეიძლება გამოვიტანოთ და ამასობაში შემდეგ უკვე, იმიტომ რომ გამოვიდა ეს საჯაროდ, იმიტომ რომ ყველა შეწუხდა ივანიშვილიდან დაწყებული, რა ვიცი, პაპუაშვილთან დასრულებული, ყველა მიგრძნო ხიფათი, რომელსაც ასეთი ტიპის ინფორმაციის გამოსვლა იწვევს, უცბად მისგან მოითხოვეს მკვეთრი განმარტებები და მე ვნახეთ იმედმა რაც დადო მისი განმარტებებიდან, ხო, მხოლოდ ის ნაწილები, სადაც სტანდარტულ ტრადიციულ ტექსტებს იძახის. ხო, მეორე მხრივ იყო თუ არა მათ შორის, ხო, აი ამ მონოლოგში თუ რაც იყო, რაც გავიდა იმედის ეთერში, არჩევნებზე ხაზგასმა, რომ აი არჩევნები ჩატარდა, თუ ვისაც არ მოსწონს დაელოდოს თვითმმართველობის არჩევნებს. მეორე მხრივ გუშინ საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში ნოშრევან ნამორაძე იმეორებდა რამდენჯერმე, რომ აი არჩევნები ჩატარდა და დაელოდონ 4 წლის შემდეგ ახალ არჩევნებს. ამას დაელოდოს ოპოზიცია და იქ იყო გზავნილი, რომ აი მსხვილი ბიზნესმენები ვართ ქართული ოცნების მხარეს და დანარჩენები ოპოზიციის მხარეს. ანუ ამ სცენარის უზრუნველყოფას ახლა ბიზნეს აქტორების დახმარებითაც მათ შორის შეძლებს ოცნება. ზუსტად ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ასევე უკვე სახელმწიფო პროპაგანდის ნაწილიდან სახელმწიფო პროპაგანდის მთავარი ნარატივებიდან და მთავარი სათქმელიდან გამომდინარე ერთადერთი ანუ რისი უფლება მისცეს რუხაძეს როდესაც მისგან მოითხოვეს ინტერვიუს ჩაწერა. მას უთხრეს, მან რა თქმა უნდა ის ვერ გავიდოდა უარზე, მას რაღაცეები უნდა დაედასტურებინა მისი ყობახიძესთან საუბრიდან და დასმული კითხვებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ზუსტად იცის ისაკაძე ისე არაფერს არ იტყოდა, რომ არ ყავდეს წყარო და არ იყოს 100%-იანად მართალი ეს ინფორმაცია, მან ეს იცის, მან იცის რომ ფაქტის წინაშე დააყენებდნენ, ამიტომ ეხა ესე ვერ იტყოდა რომ ეს არაფერი არ ყოფილა და ტყუილია და ეს არაფერი არ ლაპარაკია, მაგრამ აქ გამოჩნდა ყველაზე კარგად რა აწუხებს ერთადერთი რა აწუხებს ქართველებს. მას არ აწუხებს ის რომ დასავლურ კურსთან დაკავშირებით პრობლემა გვაქვს, მას არ აწუხებს ის რომ სანქციებია, მას არ აწუხებს არაფერი გარდა იმისა, რომ აწუხებს ლეგიტიმაცია. ხო, არჩევნების ლეგიტიმაციის კი. აკვე გეტყვით შეიძლება ერთ წუთში გაგაწყვეტინოთ სალომე ზურაბიშვილის განცხადებაა დაგეგმილი. აკვე წინასწარ გეტყვით ბოდიში. ყველა რაც არ უნდა ილაპარაკოს იმის მიუხედავად უნდა ეს არის ყველაზე მთავარი რომ უნდა თქვას რომ არჩევნები ხო ჩატარდა უკვე და ეს ხელისუფლება არის ლეგიტიმური. იმის იქით რაც უნდათ ის ილაპარაკოს. იმის იქით ხელისუფლებას ყობახიძეს ივანიშვილს არ აინტერესებთ, არ აღელვებთ, ეს არა კი თუ შანსია რომ ეს ამაზე არ იყოს საუბარი, ამას ამჯობინებენ, მაგრამ თუ გარდაუვალია რაღაცების თქმა, ოკეი, ილაპარაკო, თავარია, მოხდეს დადასტურება, რომ არჩევნები ხო ჩატარდა და ეს ხელისუფლება ხო ლეგიტიმურია. მოვასწროთ ერთი კითხვაც 29 შემდეგ რა ხდება, როგორ წარმოგიდგენიათ ეს ვითარი ეს სურათი და ზურაბიშვილის ფაქტორს როგორ ხედავთ 29 შემდეგ? კი, მე ვფიქრობ, რომ აქ რამე განსაკუთრებულ სირთულეს ვერ ვხედავ, ზურაბიშვილი არის ამ ქვეყნის ბოლო არჩეული პრეზიდენტი ამ წუთის მდგომარეობით, თუ კონსტიტუცია არ შეიცვალა, ეს უნდა ეს დარჩება ასე, ყველაშვილმა რაც არ უნდა მოინდომოს ის ხალხის ლეგიტიმაციით მოსული პრეზიდენტი არ არის, ამიტომ ზურაბიშვილი უნდა დარჩეს ხალხის ლიდერად, სახალხო ლეგიტიმაციის მატარებელ პოლიტიკურ ლიდერად, მან უნდა ეს დროშა აიღოს ხელში 29-ში. სწორედ ეს განცხადება უნდა გააკეთოს და ამ დროშით ხელში, ანუ ხალხის ლეგიტიმაციით მინიჭებული დროშით ხელში უნდა გაუძღოს პოლიტიკურ პროცესს საქართველოშიც და ქვეყნის გარეთაც. მან უნდა წარმოადგინოს ზუსტად ისე ღირსეულად საქართველო, უნდა გააგრძელოს საქართველოს წარმოდგენა ზუსტად ისე ღირსეულად, როგორც ამას აკეთებდა ამ ბოლო პერიოდში, ყოველგვარი რაიმე დათქმების, დაყოვნებების, მაგრამ იქნებდა მსგავსი ამბების გარეშე. ის არის, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ის არის სალომე ზურაბიშვილი არის დღეს
ხალხის ლეგიტიმაციის მატარებელი ერთადერთი ლიდერი და ზუსტად ამ სტატუსით უნდა გააგრძელოს მან თავისი საქმიანობა. ეს შენობა საერთოდ არავითარი სიმბოლიზმის მატარებელი არ არის. დისკუსიას დარჩეს არ დარჩეს ფიზიკურად დავიცავთ. მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება არასწორი, თუნდაც აი ტექნიკურად რომ მივუდგეთ ამ საკითხს, იმიტომ რომ იმ შენობაში დარჩეს რას ნიშნავს? ანუ იქ უნდა იყოს და არ უნდა გამოვიდეს, ანუ შიდა პატიმრობაში უნდა იყოს, არც ხალხთან არ უნდა გამოვიდეს, არც უცხოეთში აღარ უნდა იაროს, ქვეყანა აღარ უნდა წარმოადგინოს, იმიტომ რომ როგორც კი დატოვებს შენობას, ეს ხო ავტომატურად იმას ნიშნავს, რომ იქ სხვა შევა. ანუ როგორც კი სალომე ზურაბიშვილი შენობიდან ფიზიკურად გამოვა და ის აუცილებლად უნდა გამოვიდეს პერიოდულად ხო შენობიდან, სადაც არ უნდა იყოს, უნდა იაროს თავის კოლეგებთან უცხოეთში უნდა წარმოადგინოს, საქართველოს უნდა იყოს ხალხთან. ეს იმას ნიშნავს, რომ იმ შენობას ხები დაიკავებენ, ამიტომ მე ამის სიმბოლიზმსაც ვერ ვხედავ საერთოდ. მას აქვს ლეგიტიმაცია იმ ტიპის, როგორც დღეს არც ერთ ცალკე აღებულ პოლიტიკურ ლიდერს არ აქვს და ამიტომ სწორედ ამ ლეგიტიმაციით უნდა გააგრძელოს თავისი. ვადამდელი არჩევნების თემა, როგორც კი გამოვა ტრიბუნასთან შეგაწყვეტინებთ, აქვს თუ არა მას ეს ბერკეტი ხელში. რომ დაითხოვოს პარლამენტი დანიშნოს ვადამდელი სხვადასხვანაირად. ამ წუთას მას არ აქვს არავითარი ინტერპრეტაცია აქ არ არსებობს და არ არის საჭირო ეს ლაპარაკი არ ვიცი. საერთოდ საიდან მოვიდა ეს ლაპარაკი. ესეთი ინტერპრეტაცია არ არსებობს, მას არ შეუძლია კონსტიტუციურად, მას არ შეუძლია დღეს პარლამენტის დათხოვნა და ვინც ამას ურჩევს, უბრალოდ არ ვიცი რას ურჩევს და ჩვენი მთავარი და მისი მთავარი საყრდენი თუ მომგებიანი ბარათი, რომელიც ხელში უჭირავს, არის ის, რომ არც ერთი ნაბიჯით, არც ერთი წყარით, არც ერთი წამით მას კონსტიტუციიდან არ გადაუხვევია. ეს არის მისი სიძლიერე და მისი მთავარი მიზეზი, მისი მთავარი სიძლიერის და ეს მიზეზი არ უნდა დაკარგოს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხელისუფლებამ რომ დაგვახია თავზე კონსტიტუცია, ეს არ ნიშნავს, რომ ამიტომ კონსტიტუცია აღარ არის ამ ქვეყანაში.